ბიჭები კანონში უმაღლესი განათლების შესახებ ხმაური არაფრის გამო თუ დამატებითი ნაბიჯი აკადემიური თავისუფლების წინააღმდეგ. კანონში შესატან ცვლილებებს მხარს არ უჭერს პარლამენტის თავმჯდომარე და უმრავლესობის 11 წევრი. Სადაო მუხლი რომლის თანახმად თუ მოქმედ რექტორს უფლებამოსილება ვადაზე ადრე უწყდება მოვალეობის შემსრულებელს განათლების მინისტრის წარდგინებით პრემიერ-მინისტრი დანიშნავს. Ეწინააღმდეგება თუ არა ცვლილებები კანონში უმაღლესი განათლების შესახებ დაპირებულ აკადემიურ თავისუფლებას. Მთავარ კითხვას ელისო ჩაფიძე უპასუხებს. დისკუსიაში მარინა ჩიტაშვილი, დავით ზურაბიშვილი და თათა ცოხურაშვილი მიიღებენ მონაწილეობას. Თავარ კითხვას ელისო ჩაფიძე უპასუხებს. Საღამოშობის საქალბატონო ელისო. მოგესალმებით ქალბატონო ეკა, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ვიდრე გადავალთ განათლების თემაზე, რამდენიმე პოლიტიკურ საკითხს მინდა შევეხოთ და პირველ რიგში სულ ცოტა ხნის წინ გავრცელებულ განცხადებას, რომელიც ეკუთვნის პრეზიდენტის ადმინისტრაციას. Ამ განცხადების თანახმად, ხელისუფლების უპრინციპობის გამო საქართველოს ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის ხელმძღვანელი გენერალი ანჯეი ტიშკევიჩი ვადაზე ადრე გაიწვიეს და პრეზიდენტის ადმინისტრაცია ამბობს, რომ ეს დიდი ხანია იყო რუსეთის ინტერესი. Რა ინფორმაცია გაქვთ თქვენ, როგორც პარლამენტარს, გავრცელდა ასევე საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადება, რომლის თანახმად სადამკვირვებლო მისიის ხელმძღვანელის გაწვევა არ გაწვევის საკითხი არ არის დამოკიდებული საქართველოს ხელისუფლებაზე. თქვენ რა სიტყვით? ქალბატონო ეკა, ეს განცხადება, რადგან დიდი ბოდიში დავასრულებ, ეს ხდება საკმაოდ მწვავე ფონზე, გულისხმობ განცხადებებს, რომელსაც აკეთებენ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები, დოკუმენტებს, რომელიც მიიღო კონგრესმა გუშინ, გულისხმობ იმ ვითარებას, რა ვითარებაშიც მოუწია პარლამენტის თავმჯდომარეს გამოსვლა ევროპარლამენტის კომიტეტის წინაშე, ანუ საერთო გამწვავებულ ფონს, რაც არის დასავლეთში. Რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესო ვითარებაა შექმნილი ქვეყნის გარშემო და ვფიქრობ, რომ ნამდვილად არ შეიძლება სიტუაციის წარმოჩენა, თითქოს ეს ყველაფერი მარტივად წარიმართა. Პრობლემა ის გახლავთ, რომ ჩვენი მოწინააღმდეგე მხარე, ეგრეთ წოდებული ოპოზიცია, ნაციონალური მოძრაობა, რომელთა ქმედებებსაც არ მიეცა შესაბამისი შეფასება, მე ვფიქრობ, პოლიტიკური თვალსაზრისით მაინც თუ არა სამართლებრივი, ვის მიერ? საზოგადოების მიერ პირველ ოქტომბერს მიეცა შეფასება, მაგრამ თავად ჩვენი გუნდის მხრიდან, ასევე საზოგადოების მხრიდან მე ვისურვებდი უფრო მეტ გარკვეულობას, უფრო მეტ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, რა ხდებოდა თუნდაც უმაღლეს სასწავლებლებში. მე დღეს გავეცანი ქალბატონი მარინა ჩიტაშვილის არაჩვეულებრივ ინტერვიუს და ვფიქრობ, უნდა გავიზიაროთ სულისკვეთება, რომ უმაღლეს სასწავლებლებში შექმნილი მდგომარეობის ადეკვატური შეფასების, თუნდაც რევიზიის და იმის გარკვევის გარეშე, თუ რაში იხარჯებოდა ის თანხები, რომელიც მიდიოდა უმაღლეს სასწავლებლებში, ჩვენ შეუძლებელია ვისაუბროთ მომავალზე, ვისაუბროთ იმაზე, თუ როგორი ტიპის უნივერსიტეტების ჩამოყალიბება გვსურს და რატომ არის დღეს მძიმე მდგომარეობაში საგანმანათლებლო სისტემა ზოგადად. ამ თემაზე ოდნა მოგვიანებით, ეხლა ნუ გადავხოთ დასავლეთის თემას. რა შეეხება ბატონი ანჯეი ტიშკევიჩის გაწვევას, ეს ბრალდებები, რომელიც პრეზიდენტის ადმინისტრაციის მხრიდან წამოვიდა, გახლავთ სწორედ იმ ოპერის შემადგენელი ნაწილი და იმ ისტერიისა, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა ეწევა მთელი ამ პერიოდის განმავლობაში. თქვენ ალბათ აკვირდებით, რომ პარლამენტში ოთხშაბათობით სისტემატიურად კეთდება განცხადებები, თითქოს ჩვენ ვექცევით საერთაშორისო იზოლაციაში, თითქოს ჩვენ გვაქვს ძალიან მძიმე ეკონომიკური მდგომარეობა და ნაციონალური მოძრაობის დროს ისე გახლდათ ქართული ეკონომიკა აყვავებული და დამარცხებული სიღარიბე და უმუშევრობა, თითქოს ამ პერიოდში არ გვყავდა ჩვენ უამრავი გაჭირვებული ადამიანი, თითქოს იმ ბანკების კრედიტებით დაზარალებული ადამიანები, რომლებიც დღეს გამოსახლებას ელოდებიან, ან უკვე გამოსახლდნენ, 1.800.000 სიღარიბე ის ხვარს მიღმა მყოფი ადამიანი, ეს გახლდათ სწორედ ნაციონალური მოძრაობის მემკვიდრეობა, მძიმე მემკვიდრეობა, რომელიც ჩვენ მივიღეთ. და საგარეო პოლიტიკური კუთხითაც ყოველდღიურად კეთდება საკმაოდ ისტერიული განცხადებები, მუშაობენ, ვერ დავარქმევი ლობისტებს, მაგრამ მუშაობს პრეზიდენტი პირადად.
Acușin ce am debat epși, ca bat un tic am tkicebda sa parlament omravle sobiste, îl pocuceavam. Umcire sobiste, diah rom titkos prezidenti sașuale basazilevs, cartul diplomatic urc orbosrom, matrir se ulat gagrdzelon sakmiano badaric, o sara vitaric veta am tval sazrisit. Magram, șegah se neptes gadava mutsmenom, batoni arcil gegeșice, americi șerte buștadepși, holoder titviara ce udga mușaubas, dau picro prompt oret comunicații sarar seboba. Da, satana do informații sarar seboba, iho ertertim tavari saputzveli, li șede gadați miho, istat genileba congres maromelic miho, dar ați uarg opiteta isaheba, aram holod, kvegnis ertinați lista, martveli partis momavalze, aram et zogadat kvegnis momavalze. Am dat marsebob sakit hebir, asta în dacă au și rebitați poziția, opoziția, schoade schoap politicuri zalebi, unde mi vidnen, raime șetan. Xmebamde da miigon saxalmtsipoebrivi gadaqvetilebi. Magram es isteri ar aris saxalmtsipoebrivi midgoma. Ishkevichis gaqveba. Ishkevichis gaqveba ra fragmentia am isteris imistvis rom tkve imistvis rom tkve magerti fragmenti. Kvalifitsiuri pasuxi gasces am shemtkhovashi umtsiresobas. Albat saqiroa itsodet mizezi raton moxta realurad am adamianis vadaze adre gaqveba. Es ikneba albat chems kholozes tsori pasuxi romli shemdegat saagar iarsebebs argumenti rom es aris umravlesobis gadaqvetilebi. Ce am scăpat arsebului informații, baton Ishkevic, samoiec ura upleba mosilebis vada, deși se va misi, vada zaradi tragicului arhdeba, ma șețulian, șemdegi misii, schelmzvanelit, ezalian ce ule brevi movlenada, asetiram, uarert helmomhtara, misie bisakmiano bași, amitom, ne bismi, asetiram, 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 მე არ ვიცი რას ეყრდნობა პრეზიდენტის ადმინისტრაცია ჩვენ გვაქვს საგარეო საქმეთა სამინისტროსგან გადმოწმებული ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით თუ ეს ინფორმაცია არ დადასტურდა მე ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებისგან განსხვავებით ბოდიშს მოვიხდი მაგრამ ისინი არასოდეს არ აღიარებენ იმას რომ ძალიან ბევრ სიცრუეს აწოდებენ საზოგადოებას სამწუხაროდ და ეს დეზინფორმაცია მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ არა მხოლოდ ქართული ოცნების არა zogadat, kvegnis bedze, mis saertashoriso imidzze axtens uarqopit gavlenas. Kabaton urso tkvam bzanet rom imis gamo romelchebi droze ar tsavidnen dasavlitshi igive amerikashi khold erti tvi arats tsavida Archil Gegeshidze. Ar iqo satanado komunikatsia akhlandel khelisuflebasa da tundats kongresmenebs shoris, magram kholod elchia komunikatsiis tsqaro, mashin rodesats tkven zalyan kargad itsit rom seriozuli opoziția ca ultim toal să zrisit rom, ma tăcut argi contacte bii da sau letan. Ii cotu ara să ceru tavi dan ve ta dar igis da cera, imi spus rom să le des comunicații problema, să bolot documente bii sahit arda dam dgari o saheze. Kalbat enoica, ce în sac me gvax, sa acașulis helis uplebisit ruis mancanestan, romelit sac maudact urat mușa, mitumetis canma vlobași. Cartuliot sneba, orhelis uplebianobis pirobebși, rodesat misi, nebismieri pozitiuri inițiativa, kvernis canvitarebis valsa zrisit, ibloc eba, da gargoltilat perhdeba, imadamia nebism hridan romlebicamitarian, da interesebulebi, ce nu de belcebis danish. Ianul de ba infrastructurului proiecte bis canhorțieleba, talien hșire dar astori informația mieți o de ba regiune bitan, socialuri dați visa agent o sta se șemdec da hșire de scolă periat are psabut ajis hasiat, țhrat veț are arisrat movida heli supleba și amitom, garda mavali periodi nebismieri heli suplebi stros ca hlavd gargoului problema. Magra medarți munebuli, varum talien male, dau picropromes. Ikneba uprometat octombrie șemdec, ce îngwekneba absolut urad normaluri situația. Diplomatul urește, președintele Sakașvili ghișlit,
Statusii am șemtoașii, mi-am șemtoașii, tu contactebi. Rătk mă unde, rogur statusii, aseve, contactebi. Magra, mei imedi magus rom, is diplomat iuri corpusii romelic mușa obs uțhoeci, și să vă mis informația smiați odeps, da, ședzeleps da arți amunos schoade schoa cuvernis heli suplebebi, ima și rasat ce întân zalian șire de amboben sa cartolo și acreditebuli diplomat iuri corpusii armomat gen მთავარი მიღწევა, რაც 1 ოქტომბრის შემდეგ არის ქვეყანაში, ეს არის შიშისა და ძალადობის ატმოსფეროს დაძლევა. Ის რომ ადამიანებმა იგრძნეს არჩევნების შედეგად საკუთარი ძალა და ნებისმიერ ხელისუფლებასთან მიმართებაში ისინი და ნებისმიერ სამინისტროსთან მიმართებაში ხმამაღლა გამოთქვამენ საკუთარ მოსაზრებებს, საკუთარ კრიტიკას, ეს ერთის მხრივ არის რთული, მაგრამ მეორეს მხრივ სწორედ დემოკრატიის გამო მოვლინება და ვფიქრობ რომ ეს არის ჩვენი ერთ-ერთი მთავარი მონაპოვარი. Ეხლა ამ ყველაფერს სჭირდება სწორი სოციალური პოლიტიკა, სწორი და სწრაფი ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება, რის შედეგადაც ქვეყანა გაცილებით მალე დადგება ფეხზე და ამას, როდესაც საშინაო პოლიტიკაში ჩვენ გვექნება მნიშვნელოვანი მიღწევები, დაინახავენ და აღიარებენ ჩვენი უცხოელი პარტნიორები. Მე ვფიქრობ, რომ საგანგაშო არაფერია, მაგრამ სამუშაო ნამდვილად ბევრი გვაქვს და ვისურვებდი, რომ ამ კუთხით ჩვენ გავაგრძელოთ მუშაობა. Аналогиური ისტორია მე პირადად გადამხდა საერთაშორისო ორგანიზაციებთან ურთიერთობაში, თუნდაც მაუწყებლობის შესახებ კანონთან დაკავშირებით, მაგრამ რამდენიმე თვიანი მუშაობა და მოთმინება, რამაც გამოიწვია სხვათა შორის თუნდაც აჭარის ტელერადიო დეპარტამენტის საზოგადოებრივ მაუწყებლად გარდაქმნა, საკმარისია იმისათვის, რომ ჩვენი უცხოელი პარტნიორები დარწმუნებულიყვნენ, თუ რაოდენ პოზიტიური ცვლილებების განხორციელებას ვაპირებდით ჩვენ კანონში. Თუმცა ევროპარლამენტის რეზოლუციაში მოხვდა კრიტიკა ამ კანონპროექტთან დაკავშირებით, ვიდრე ის მიღებულ იქნებოდა პარლამენტის მიერ, მაგრამ დადებითი შეფასება მისი საჯარო არ ყოფილა. Დადებითი შეფასება ამის შესახებ უკვე არსებობს. ეუთოს მხრიდან ეუთო მიესალმება იმ საკანონმდებლო ცვლილებებს, რომელიც განხორციელდა მაუწყებლობის შესახებ კანონში, თქვენ ეს შეგიძლიათ გადაამოწმოთ და ნებისმიერმა ადამიანმა, ვინც ეცნობა ამ ორგანიზაციების განცხადებებს. Და მე ვფიქრობ, რომ დღეს ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტეტული მედიის უფლებების დამცველი გახლავთ ქალბატონი დუნია მიატოვიჩი, რომელმაც ძალიან დიდი დახმარება გაგვიწია იმისათვის, რომ კანონპროექტს კვალიფიციური ექსპერტიზა ჩატარებოდა. Რომელიც წინა ხელისუფლების პირობებში იყო ხშირად საკმაოდ კრიტიკულად განწყობილი, ძალიან ბევრი კრიტიკა გვახსოვს მის დასკვნებში საქართველოს მედიის მდგომარეობის შესახებ. Კარგით, გადავიდეთ, მოდით კანონპროექტზე უმაღლესი განათლების შესახებ, რომელსაც თქვენ არ მიეცით ხმა და თქვენმა რამდენიმე თანაგუნდელმა, ასევე პარლამენტის თავმჯდომარემ. Თქვენივე თანაგუნდელების მხრიდან დაიმსახურა კრიტიკა თქვენმა გადაწყვეტილებამ, მაგალითად პრეზიდენტ უკაცრავთ პრემიერ-მინისტრის მრჩეველმა ეკონომიკურ საკითხებში გია ხუხაშოვმა თქვა, რომ თქვენი, ანუ იმ ადამიანების მხრიდან, ვინც მხარი არ დაუჭირეთ ამ კანონპროექტს, თქვენ მხარი დაუჭირეთ უნივერსიტეტის აწ უკვე გადამდგარი რექტორის ალექსანდრე კუიტაშვილის თანამდებობაზე დარჩენას. Რას ნიშნავს ასეთი შეფასება თქვენივე თანაგუნდელის, თქვენი გუნდის მომხრის მხრიდან? Ეცით, ჩემზე ამ განცხადებას, როგორ გითხრათ, არ მოუხდენია ისეთი დიდი გავლენა, რომ მე ამის გამო ბატონგიას რაღაც მკვახე განცხადებებით ვუპასუხო. Ეცით, საკუთარ თავს ალუდაქეთელაურს ნამდვილად არ შევადარებდი, მაგრამ მე მგონი ყველა ადამიანს აქვს უფლება, რომ მიიღოს მორალურად მისთვის სწორი გადაწყვეტილება და მე არ ვფიქრობ, რომ ნაკლებად ერთგული ვარ ქართული ოცნების და უმრავლესობის გუნდური თამაშის წესი ებით, ვიდრე თუნდაც ბატონი გია ხუხაშვილი, მაშინ როდესაც დავაფიქსირე ჩემი განსხვავებული პოზიცია. მე უფრო შორს წავალ და მოვითხოვდი, როგორც ილიას უნივერსიტეტში, ასევე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, საფუძვლიანი კვლევის ჩატარებას იმასთან დაკავშირებით, რასაც ქალბატონი მარინა ჩიტაშვილი საუბრობდა. გაირკვეს, როგორ იხარჯებოდა ის სახსრები და როგორ ხდებოდა თუნდაც აკადემიური საბჭოების პოლიტიკური ზეწოლის ქვეშ არჩევა და რა ხდებოდა წლების განმავლობაში უნივერსიტეტებში. ამ მხრივ განსაკუთრებით საინტერესო ვითარება მე მგონი გვაქვს ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში, სადაც
ისეთი აიპით გადაქცევის პროცესი მიმდინარეობდა და მე ერთხელ უკვე განვაცხადე ბატონ დავით პაიჭაძის ეთერში, რომ ძალიან მაინტერესებს გავარკვიო რა კავშირი აქვს განათლების კვლევით ცენტრს, რომელიც დაფუძნებულია როგორც არასამთავრობო ორგანიზაცია ბატონი სერგო რატიანის პირად მისამართზე და გახლდათ სამომავლოდ პოტენციური დამფუძნებელი ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტისა. ეს ძალიან საინტერესო სამართლებრივი საკითხია. ასევე მე ძალიან მაინტერესებს გაირკვეს ნამდვილად ხდება თუ არა ბატონი გიგითევზაძის ძალიან ძვირადღირებული მივლინებების დაფინანსება რაღაც სახელმწიფო ბიუჯეტიდან და ილიას უნივერსიტეტიდან გამოყოფილი ქონებიდან, რა ბედი ეწია აღმოსავლეთ მცოდნეობის ინსტიტუტს და როგორ ხდება მისი ქონების გამოყენება, ასევე ფსიქოლოგიის ინსტიტუტს, ობსერვატორიას და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი პრეტენზიებია ამ საკითხებთან დაკავშირებით და ძალიან ღრმად და კვალიფიციურად ჩახედული ადამიანების მხრიდან. თუ ჩვენ ზედაპირული კოსმეტიკური ცვლილებებით წავალთ და პრობლემებს გადავწყვეტ დროებით მოვალეობის შემსრულებლების დანიშნვით, დამერწმუნეთ, რომ ეს იქნება მხოლოდ ზედაპირული და კოსმეტიკური ცვლილება. ეს კანონპროექტი, რომელიც ნაჩქარევად განიხილა პარლამენტმა და პირველი მოსმენით მიღებაც მოხდა ნაჩქარევად, ფიქრობთ, რომ არის კოსმეტიკური? თქვენი მოტივაცია რა იყო პირადად, რადგან გაქვთ გაკეთებული განცხადება, რომლის თანახმად არავის უნდა შეეშინდეს იმისი, რომ რამენერად პრემიერ-მინისტრი დანიშნავს კონკრეტული აკადემიური დაწესებულების ხელმძღვანელს, ვარდა ეს იყოს სწორედ სადაო მუხლი? უმრავლესობის იმ წარმომადგენლებს, რომლებიც აღნიშნულ კანონპროექტს გარკვეულწილად ვაკრიტიკებდით და მის მეშვიდე მუხლის პ პუნქტს არ ვეთანხმებოდით, ჰქონდა რამდენიმე არგუმენტი. პირველ რიგში ჩვენ გვინდოდა ძალიან მკაფიოდ ასახულიყო გარდამავალ დებულებებში ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა პერიოდით შეიძლება მართავდეს ისეთ მნიშვნელოვან უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებას, როგორიც გახლა თუნდაც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი დროებით მოვალეობის შემსრულებელი, რომელიც იქნება დანიშნული მთავრობის მეთაურის მხრიდან. და ჩვენი ეს შენიშვნა გაზიარებული იყო მეორე მოსმენის დროს ქალბატონ თამარ სანიკიძის მხრიდან, რომელმაც წარმოადგინა კანონპროექტი პარლამენტში. დიახ, მე გეთანხმებით, რომ მისი განხილვა დაჩქარებული წესით, ეს იყო ბიუროს გადაწყვეტილება და ეს არ ყოფილა ერთპიროვნული გადაწყვეტილება. რატომ იყო საჭირო დაჩქარებული წესით? თავად მთავრობა მოითხოვდა კანონპროექტის დაჩქარებული წესით განხილვას და ბატონმა ივანე კიღურაძემ, რომელიც გახლავთ განათლების კომიტეტის თავმჯდომარე, მხარი დაუჭირა ბიუროს ხდომაზე დაჩქარებული წესით აი ამ კანონპროექტის განხილვას. მაგრამ ერთი შენიშვნაც მაქვს მთავრობის მისამართით, რომ თუნდაც უმრავლესობასთან არ მომხდარა წინასწარ ამ კანონპროექტის განხილვა და შეჯერება. და როდესაც ჩვენ საუბრობთ კანონშემოქმედებით საქმიანობაზე, ეს ნამდვილად გახლავთ საპარლამენტო უმრავლესობის და ზოგადად პარლამენტის პრეროგატივა. კი, შემოსული კანონპროექტების 70%, მათ შორის გერმანიის ბუნდესტაგშიც კი, მთავრობის ინიციატივაა, მაგრამ პარლამენტარების დარწმუნება იმაში, რომ ამა თუ იმ ტიპის რეფორმას მხარი უნდა დაუჭირონ, მე ვფიქრობ, მთავრობისაგან მოითხოვს უფრო მეტ კომუნიკაციას და უფრო მეტ დარწმუნებას. თუმცა ჩვენ ასევე გვაქვს ინფორმაცია, რომ მიმდინარეობს კონსულტაციები მეშვიდე მუხლის პ ქვეპუნქტთან დაკავშირებით და 26-ისა და 28 ივნისის პლენარულ სხდომებზე მოხდება ოდნავ სახეშეცვლილი ვერსიით კანონპროექტის წარმოდგენა. საქმე ეხება იმას, რომ არა პრემიერ-მინისტრის ბრძანებით, არამედ კოლეგიური ორგანოს გადაწყვეტილებით დაინიშნება დროებით მოვალეობის შემსრულებელი. ზოგადად მე ვისურვებ ამ შემთხვევაში დაუჭერთ მხარს კანონპროექტს. დიახ, ამ შემთხვევაში მე კანონპროექტს მხარს დაუჭერ, სუფთა სინდისი სხვათა შორის. მაგრამ ზოგადად რისი თქმა მინდა, იცით ეკა, რომ მე ვისურვებდი, რომ განათლების სამინისტრო და ზოგადად ჩვენი გუნდი აი ამ მიმართულებით წასულიყო ფართომასშტაბიანი და მნიშვნელოვანი რეფორმების გზით
და ეს წარმომიდგენია ზოგადად რაღაც გლობალური ხედვის წარმოდგენით უმაღლესი განათლების შესახებ, სასკოლო განათლების შესახებ, სკოლამდელი განათლების შესახებ. ჩვენ დღეს აი ამ სფეროში, ისევე როგორც ჯანდაცვის სფეროში, გვაქვს ძალიან სერიოზული პრობლემები და მოსახლეობისთვის დაუშვათ საპარლამენტო ვეტოებზე ან საკონსტიტუციო ცვლილებებზე მეტად მნიშვნელოვანია ჯანდაცვა, განათლება, სოციალური საკითხები. ეს არის ის მთავარი დაპირებები, რაც ჩვენ მივეცით ჩვენ სამომრჩევლოს წინას არჩევნოთ. მე და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენი გუნდის ყველა წევრი ყველაფერს გააკეთებს, მათ შორის წინააღმდეგობის გაწევის ჩათვლით, რომ საკუთარი პოზიცია სწორად მიიტანო სამომრჩევლამდე. აკადემიური საბჭოების არჩევის წესის შეცვლა, ან თუნდაც ახალი აკადემიური საბჭოების შერჩევა და აი ამ პროცესის დაწყება გაცილებით მნიშვნელოვნად მიმაჩნია და უფრო მეტი ადამიანის ჩართვა. თავად კანონპროექტის პროცესში მომზადებისა უნდა იყვნენ ჩართული არამხოლოდ მთავრობისა და პარლამენტის წარმომადგენლები, არამედ ყველა ის ადამიანი, ვისაც შეეხება ეს კანონპროექტი. მომავალზეც აისახება კონკრეტული კანონპროექტები. გულისხმობ პროფესურას, გულისხმობ სტუდენტებს, ეს არ გახლავთ საკონსტიტუციო ცვლილებებზე უფრო ნაკლები მნიშვნელობის საქმე. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ მთავრობისთვისაც პარლამენტის მხრიდან გამოხატული თუნდაც გარკვეული პროტესტი გახდება სამომავლოდ მაგალითი და პარლამენტმა უნდა დაიწყოს საკუთარი კანონშემოქმედებითი როლის დაცვა, რაც სხვათაშორის საკონსტიტუციო ცვლილებებით კიდევ ერთხელ განმტკიცდება. ჩვენ ფიქრობთ, რომ აბსოლუტურად სწორი გადაწყვეტილება მივიღეთ, როდესაც გავაკრიტიკეთ ეს ინიციატივა და დემოკრატიის დამკვიდრების თვალსაზრისით ეს არის სწორი პრაქტიკა და სწორი პრაქტიკა იქნება მომავალში პარლამენტისა და მთავრობის ურთიერთობის თვალსაზრისით და ასევე ფიქრობ, რომ საჯარო დისკუსია უნდა გაიხსნას ამ თემაზე. საჯარო, მაგრამ მცირე დისკუსია გვექნება გადაწყვეტილება. ჩვენ არ არავით არის შეთანხმება, მაგრამ მე ვამაყობ იმით, რომ ჩემი გადაწყვეტილება თუ დაემთხვა ბატონი დავით უსუფაშვილის, ბატონი ლევან ბერძენიშვილის, ნინო გოგუაძის, სურა ბაბაშიძის, ვიკა დოლიძის გადაწყვეტილებებს, მე ამით მხოლოდ შემიძლია ვიამაყო. ძალიან დიდი მადლობა. გმადლობთ. ელისო ჩაფიძე პასუხობდა მთავარ კითხვას. რამდენიმე წუთში დისკუსიაში მონაწილეობას მიიღებენ დავით ზურაბიშვილი, მარინა ჩიტაშვილი და თათა ცოფურაშვილი. დავით ზურაბიშვილი, მარინე ჩიტაშვილი, თათა ცოფურაშვილი უპასუხებენ მთავარ კითხვას. საღამოშთობის აბატონ დავით, საღამოშთობის აკაბატონო მარინე, საღამოშთობის აკაბატონ თათა. საღამოშთობის. აბატონ დავით, თქვენგან დავიწყებ. აურზაური არაფრის გამო უწოდეთ ხმაურს, რომელიც ატყდა კანონპროექტის გარშემო, უბრალოდ ცვლილებების გარშემო, კანონში უმაღლესი განათლების შესახებ. 11-მა თქვენმა თანაგუნდელმა, ასევე პარლამენტის თავმჯდომარემ არ დაუჭირეს ამ ცვლილებებს მხარი პირველი მოსმენით. ახლაც ასე ფიქრობთ, რომ არაფრის გამოა ეს ხმაური ატეხილი? მით უმეტეს, რომ ქალბატონმა ელისო ჩაფიძემ სულ რამდენიმე წუთის წინ ამ ეთერში განაცხადა, რომ მუხლი, რომელიც არის სადაო, რომლის თანახმადაც პრემიერ-მინისტრმა უნდა დანიშნოს რექტორის მოვალეობის შემსრულებელი, შესაძლოა დაექვემდებაროს ცვლილებას. კი ბატონო, გიპასუხებთ. ის ცვლილებები, რაც წარადგენა განათლების სამინისტრომ, ეს არ შემოიფარგლებოდა მარტო იმ ერთი სადაო პრეტენდენტი, იყო ბევრი ცვლილებები, რომელიც ჩვენ ისახავს. მაგრამ ეს იყო მუხლი, რის გამოც არ მიცეს კანონპროექტი. იყო ცვლილებები და არის ცვლილებები შეტანილი, რომელიც ჩვენ ისახავს, არის გაცილებით მნიშვნელოვანი. ეს ერთადერთი პუნქტი, რომელიც იწევს რაღაც ესეთ ინტერპრეტაციას, რომ აქ შეიძლება იყოს რაღაცა შეუთავსებლობა ავტონომიის, უნივერსიტეტის ავტონომიის პრინციპებთან. თუ პარლამენტი გადაწყვეტს და შეცვლის ამას და არის ხანსეთი ასთან შესაძლებობა, ხო ეს რაც დაფიქსირდა თქვენ თვითონ ბრძანეთ. ჩვენ ამის საწინააღმდეგო არაფერი არ აქვს, კი ბატონო. მაგრამ თქვენი პირადი პოზიცია როგორია ამ მუხთან დაკავშირებით? არის თუ არა ეს მთავარი ფაქტი, რომ ეს იყოს სადა? წარადგინა, ბუნებრივია, რა წარადგინა, ჩვენი პოზიციაც არის ის, რომ ეს იყო განსაზღვრული და განმარტება გააკეთა მინისტრმა, წეც გავაკეთე ამის თაობაზე განმარტება, რომ ეს იყო განსაკუთრებული რაღაცა ფორს მაჟორული შემთხვევებისთვის, როდესაც რექტორს არ აქვს საშუალება თავისუფლად მოსელებები შეასრულოს. ის რომ საჯარო სამართლის იურიდიულ პირზე უნდა გადასულიყვნენ, ეს არ განიხილებოდა ამ შემთხვევაში, ამ სიტუაციად, ანუ ამ შემთხვევაში არანაირი დროებითი მართველების დანიშნა არ მოხდებოდა. ამით ამ გადაწყვეტილებით, სხვადასხვა ის რომ ჩვენ ეს ღიად განვაცხადეთ, ჩვენ საკმაოდ ესე იგი ასე ვთქვათ, მოვედით გარკვეულ დაპირისპირებას ჩვენ მომხრეთა რაღაც ნაწილთანაც, რომლებიც თვლიან, რომ ეს ასე არ არის და პირიქით დიახაც, რომ
unda gamoțxades garda mavli perioade de axantsoro unda dainishnos zurebiti martvelis soret am mokhli sapozvelze da shemdgobshi chatardes kholo damis mere chatardes sektori sarchenebi chven am gzit artsavedit chven pikrobt rom upro sva tipis zulebebia saqiro parto paketis sakanondeblo zulebis romel shemdgobshis momzadeba da ai im zulebis sapozvelze unda mokhtes ukve shiedo strukturuli zulebebits universitetshi es ari chveni pozitsia da upro metat chven interes sagani iqo is mokhlebi romelzedats upro naklebi gamati iqos da რომელიც ფიქრობთ, რომ არის უფრო მნიშვნელოვანი. Ქალბატონ თათა, თქვენ რა სიტყვით ამ კონკრეტულ ცვლილებებზე კანონ პროექტში უმაღლესი განათლების შესახებ და არის თუ არა თანხმედრაში ეს ცვლილებები? Ყოველ შემთხვევაში მათი ძირითადი ნაწილი იმ დაპირებასთან, რომელიც ჩვენ მივიღეთ ახალი ხელისუფლებისგან აკადემიური თავისუფლების შესახებ. Მადლობთ. Ეგ ბატონმა დავითმა აღნიშნა, რომ პრინციპში თითქოს ეს რაღაცა აურზაური არაფრის გამო ატყდა, თუ შეიძლება ესე ვთქვა, იმიტომ რომ ეს მუხლი, რომელიც იდებოდა და ასე ვთქვა, შესულია ამჟამად როგორც განსახილველი პარლამენტის წინაშე წარდგენილი, რომ პრემიერ-მინისტრს აქვს შესაძლებლობა დანიშნოს რექტორის მოვალეობის შემსრულებელი, მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ რექტორს შეუწყდება უფლებამოსილება უფრო ადრე. ესეთ რა არის? კითხვა დგას ესე, რომ რატო არ აქვს ასეთ შემთხვევაში, თუნდაც იგივე აკადემიურ საბჭოს იმისი უფლება, რომ აირჩიოს რექტორი თუნდაც თავიდან. აი ესეთ ჰიპოთეტურ შემთხვევაში, თუ ეს არ არის რაღაცა მოკლევადიანი პერსპექტივაზე გათვლილი, რომ ძალიან სასწრაფოდ და ძალიან მნიშვნელოვნად საჭიროა ამ კანონის მიღება, დამცველებების მიღება, სწორედ იმ ცვლილებებს ის ახალ პაკეტამდე, რომელიც წარმოდგენილი უნდა იქნას შემოდგომაზე. Ანუ ეს არის უბრალოდ გონივრული ეჭვი, რომელიც ამ შემთხვევაში ჩნდება სწორედ აი იმ რაღაცა ფორსმაჟორული ტემპებით, ამ ცვლილებების განხორციელებასთან დაკავშირებით, როგორც იქნა ეს პარლამენტში წარდგენილი. ამიტომ უფრო ადეკვატური იქნებოდა ალბათ და მისასალმებელი იქნებოდა, რომ ჩაწერილიყო აქ ის, რომ ან აკადემიურ საბჭოს აქვს, ასე ვთქვათ, აი ესეთი ფორსმაჟორ, აი ესეთი შემთხვევაში თუ რექტორს უფლება უწყდება უფლებამოსილება ბოდაზე ადრე შესაბამისად ახალი რექტორის არჩევნის შესაძლებლობა, თუ არსებულ აკადემიურ საბჭოებს არ ვენდობით, მაშინ ესე ვთქვათ, არსებულ კანონში აკადემიური საბჭოს გადარჩევის წესი, ისევე როგორც წარმომადგენლობითი საბჭოს გადარჩევის წესი, შესაბამისად თუ კი სიტყვაზე ვთქვათ, ზოგადად რომ შევხედოთ ქვეყანაში არსებულ სიტუაციას, არსებული კანონმდებლობის სიტუაციაში შესაძლებელი გახდა, რომ ხელისუფლება შეცვლილიყო ქვეყანაში 2012 წელს, რატომ არ უნდა მივცეთ იგივე სიტყვაზე ვთქვათ უნივერსიტეტს არსებული კანონმდებლობის ჩარჩოებში მისი შესაძლებლობა, რომ მათ არჩევნებით, გადარჩევის გზით და შემდგომში ახალი აკადემიური საბჭოს არჩევნების გზით, ასე ვთქვათ, აირჩიოს შემდგომში თავისი რექტორი. ანუ ეს არის თუნდაც მე მას ვიცახი, რომ გასაგებია ამ შემთხვევაში, რომ განათლების სამინისტრო შეიძლება გარკვეულ წრეებს საზოგადოებისას კონტექსტ გარკვეული უნდობლობა დაუშვათ რაღაცა უნივერსიტეტების მართველი რგოლისადმი ამ შემთხვევაში. მაგრამ ანუ ფიქრობთ, რომ ორი ფაქტორი თუ შეიძლება დავასრულე, მნიშვნელოვანია ის, რომ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში უკვე არის რექტორის არჩევნები დანიშნული და შესაბამისად, ესე ვთქვათ, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში სამჟამად არსებულ რექტორს უმთავრდება თავისი ვადა, ეწურება თავისი ვადა და შესაბამისად მოდის ახალი არჩევნები. ანუ რატომ არ უნდა მოხდეს ქვეყანაში ის პრეცედენტი, რომ როდესღაც აკადემიურმა საბჭოებმა თვითონ აირჩიონ, ესე ვთქვათ, რექტორი. აი ეს რეალურად ხო, მას შემდეგ რაც საქართველოს არის დამოუკიდებელი რესპუბლიკა, პრინციპში არც განხორციელებული ცელებულა რა. ანუ რა არის ჩვენ ეხლა, ესე ვთქვათ, აი ამას რაღაცა აი ესეთი ორი ვადა რო გასვლოდეს რექტორს და მერე დამდგარიყოს პრეცედენტი იმისა, რომ აი ეხლა უნივერსიტეტი ირჩევს ახალ რექტორს, ეს ჯერ არ მომხდარა. ასე რომ, ცით მივცეთ აკადემიურ სივრცეს ამისი თავისუფლება. როგორ გვინდა ჩვენ ამ აკადემიურ სივრცეში აღიზარდონ თავისუფალი მოქალაქეები, თავისუფლად მოაზროვნე მოქალაქეები, თუ კი პრინციპში იმათ, ვინც ისინი უნდა გაზარდონ, ამის საშუალებას არ ვაძლევთ. თავისუფლების რეალიზაციის საშუალებას არ ვაძლევთ. რისი შესაძლებლობაც არის მე ისევ და ისევ ვიმეორებ უკვე არსებულ კანონშიც კი. გასაგებია, ხალბატონ მარინე, თქვენთან გადმოვალ, შეკითხვით, თქვენ რა სიტყვით ეწინააღმდეგება თუ არა ცვლილებები და კონკრეტულად ეს მუხლი, რომ რომელიც გახდა სადაო იმდენად, რომ უმრავლესობის წევრების ერთმანაწილმაც არ დაუჭირა მხარი თვითონ პრინციპს აკადემიური თავისუფლების შესახებ. Უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის და გადაცემაში მოწვევისთვის. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის.
Poate să vă dați situația, să îi sărați frunele pe bicevi, da, upsat, îi sproiecti, da, frunele pe bicevi, da, canatele pe scanon și da, razda țara e la discuție, ai care ramă de nume sa ketri, provalit principul la Targos, universitete vis autonomii, princip, normatul e tual să zresit. Tkma e mi se arăce, nu universitete vi are în autonomii urebi, e sar, tau de ambolom de asut cot tuili, are în aer autonomii urebi, universitete vi se arare, da, se ce întoarce. Am spus că alian martevie, egive, arsebuli, canon de blobis, analizi, romul se ce încadau, da, am ucit verom, colaperii, se atscobil de normatului acte, bitisei, o regulire, bulire, universitete, bis autonomie, zic, o dată zedemetie, se arătă la paraghi. Am uit, am aset pirobe, și ahale, heli suple, verom, alit, movite, ce mi se azrit, zirita, da, tramu de nime, principii, tesari. Democrația, თანასწორობა და თავისუფლება, ასეთ შემთხვევაში აკადემიური სივრცისათვის გარკვეული ტიპის ახალი რეგულაციების და შეზღუდვების შემოტანა ყოველ შემთხვევისათვის ჩემთვის იყო სრულიად გაუგებარი და წარმოუდგენელი იმ თვალსაზრისით, რომ ასეთ შემთხვევაში წინა ხელისუფლებამ რაც გააკეთა თავისი დროებითი მართველებით, პოლიტიზირებული არჩევნებით და პოლიტიკური ნომენკლატურის თუ ლოიალობის პრინციპით შემოყვანილი ხალხით, ამას უნივერსიტეტებისათვის კარგი არაფერი არ მოუტანია. Ყოველ შემთხვევისათვის იმ თვალსაზრისით, რომ უნივერსიტეტის იდეა სწავლებისა და კვლევების განვითარების შესახებ მაინც და მაინც დიდად წინ არ წაწეულა ბოლო რამდენი წელი გამოდის 9 წლის განმავლობაში. გარკვეული პროგრესი იყო, მაგრამ ეს პროგრესი უნდა მივაწეროთ არა იმას, რომ სტრუქტურული ცვლილებები განხორციელდა, არამედ ეს პროგრესი იყო ის ბუნებრივი დინამიკა, რომელიც მოყვა ძალიან კარგ შერჩევა სტუდენტებისას, რომელიც მოვიდნენ და შესაბამისად მეტნაკლებად ფორმის მიცემას, რომელიც გულისხმობდა ბოლონიის პროცესთან შესატყვისობაში რაღაცა სხვა ტიპის განათლების სისტემის აწყობის. Ехла ის რაც არის ლაპარაკი რომ მოდით ესე შევხედოთ ის რომ უნივერსიტეტის რექტორს უნდა კონდეს აკადემიური ხარისხი ну ამის შესახებ მე ბევრს არ გავაგრძელებ გარდა იმისა რომ მარტო საქართველოსი კი არა საერთაშორისო კვლევები ამტკიცება რომ წარმატებულ უნივერსიტეტებში მე არ გულისხმობ ისეთ უნივერსიტეტების როგორიც დაუშვათ პირველი 1000 სიკით არის, არამედ ეს არის კვლევა გაკეთებული უნივერსიტეტებზე, რომლებიც არიან წარმატებულები და შედარებულია, რომელი უნივერსიტეტია უფრო წარმატებული, ვისაც ყავს ხარისხის ფლობელი დოქტორი, ესა უკაცრავად რექტორი, თუ ვისაც არ ყავს. Და ასეთ შემთხვევაში კვლევები აჩვენებენ, რომ საერთაშორისო გამოცდილებით ის უნივერსიტეტები უფრო წარმატებულები არიან, ვისაც აქვს ყავს რექტორი, რომელსაც აკადემიური ხარისხია, კარი გამოცდილი მეცნიერი და საერთოდ ესმის ეს სფერო როგორ მუშაობს. Აქედან გამომდინარე პრინციპი ის, რომ რექტორს უნდა კონდეს ხარისხი, თავისთავად არ არის ისეთი მიუღებელი, მაგრამ ამის გამო რომ თქვენ რექტორი გაანთავისუფლოთ და დროებითი მართველი მოიყვანოთ, მე მგონია ეს საერთოდ ზედმეტია და საერთოდ არალოგიკურია ესეთი გადაწყვეტილების მიღება, ის პრეცედენტიც იყო. Universitetis rector Rogurski დაინახა ეს ცვლილება, მან მაშინათვე გადადგა, მის ადგილას ზუსტად ასევე მოვიქცეოდი მეც და ასეთ შემთხვევაში უნივერსიტეტს დაუტოვა შანსი, რომ 16 აგვისტოს აირჩიოს ახალი რექტორი. ეხლა რაც შეეხება იმ საკითხს, რომ უნივერსიტეტებში მაგალითად ყველაზე მძიმე ჩარევად მე მეჩვენება ის, რომ თურმე უნდა განისაზღვროს სარგო. Ასევე ძალიან მძიმე ჩარევად მეჩვენება მე ის ფაქტიც, რომ ვინ უნდა იყოს არჩეული დეკანად და ვინ არ უნდა იყოს არჩეული დეკანად და ასე შემდეგ. თუ კი კანონში ჩაიწერებოდა, რომ კაცრად უნდა იყოს განსაზღვრული და უნივერსიტეტებმა უნდა გააკეთონ სამუშაოს აღწერილობა და გაუწერონ ფუნქციები, ვინ რას აკეთებს, ეს გასაგები იქნებოდა, მაგრამ უნივერსიტეტ შეუძლია ყავდეს იმ ტიპის დეკანი, რა ტიპის დეკანსაც გადაწყვეტს ეს უნივერსიტეტი თავისი მიზნებიდან, მისიიდან და ამოცანებიდან გამომდინარე. Აქედან გამომდინარე, მე დღეს წავეკითხე, ნუ მოკლედ რომ შევაჯამოთ და რომ ვთქვათ, მე დღეს წავეკითხე განათლების სამინისტროს ვებგვერდზე გამოქვეყნებული დეკლარაცია უნივერსიტეტების ავტონომიურობის შესახებ და სრული პასუხისგებლობით შემიძლია ვთქვა ამ დეკლარაციაზე, რომელსაც ლაპარაკი იმას, რომ თქვენი შენიშვნები გამოაგზავნეთ, დიდი სიამოვნებით გავაგზავნე ამ შენიშვნებს. ეს დეკლარაცია ჩემთვის აბსოლუტურად მისაღებია, როგორც შინა
Canonis romelic, culile bebis romelic, ahlogokta romelic, principul la dara persarculis, ametapse, amete cacer de sesix a țari, pirueli mosmenit, davam tauro, tamase la parachita, erte ce avem ușeot, canon de blu, sacanum de blu, asa tu catum teli documente, esic nebei gives declarație, romosdes camuțha de bulier, ușenic nebei mogoțadet, esic nebei gives canon proiecte, esic nebei. Podișul este maram, ce mi se azrite, așa că tigive, cirita de concepția, tu gnebate se, hedva, vision, rasa ce zahien. Ist, havidan da sa ceria, da ca sa tulele, tulianet, samo kmedo gegma, da ahlovit, atit hot metri, zgan malubaș. Ca se gibe, bat, nu David, concretul pretenzie bi, am martlat, scanom proiect, ist mi mart, aram holod, im muh, se romuze cukovi sau bret, aram dimas, nu da ca și bitat, rom muh, da, naci care vi se sit ganhiwa. Ar muhta, ar i-o ganhiluebi, sam kalko sa zogadoebam, ar erti criticul imo sa zrebagam, cum a ceris magalita tahal gazda juriste, ce baš tabeč dileba, sa zogadoebi se rtnacil și romzalian concretul situația, ar nahobda, timas rom, načkarevat muhta, ar i-o, stored antipis, culebe bis ganhilua. Magalita terti mo sa zreba, gulismo pe premier-ministri, se rtertum rčevos rom, stvarom vinca ar daučira, om hari, am sa kaunde blu culebe. Am chiar da ucira, uita șulis, tânăm de obaze, dar ce naso. Stori dacă din gaum dinare, ce baș tabiș le barom. Concretul i-a vitare bidan gaum dinare, ce carupt. Asia. Odit așa și-a pierdut situația. Zâne cu la paragi declarația zero. Mai trecăm cu tânăm de la drumul zid. Romeli ce mușcăm cu. Ești cu asta că chiar da probabil oni mari niară. Spirul expert îi romeli să facă romi strulia de cine am de gebaga. Ara, ar presa de cine am de gebaga. Este declarația arisi. Stori drumul să pun zolze. Cine va pierde? Stori de ce mod gomaze. Parto cele bata. Parto pachetis care dai. Magra dat o mahva așa tici cele. Ara, mă rog să ne spui la pies. Ce înguac, ce înghe de bine, atunci când ce în zalea cu tocmai trebuie să voi spune, că e capătul mai nes, capătul datas, ne mi se pare de mșeh, te-ai bitul la universitate, te-ai bitul arumat gen lep să-ți da. Esc concepția ce mușau de bada, ce mușau de bada, concretul i canon ce mușau de bada, declarația ze, acel concepția sa da, cu care e meri concepția ze, da puțin nebulira, ca canon de bada, că te ce mușau de bada, sa da, ce autonomul vreau să principi, zic, ne mega toalis, e mult da, beurira. Ubrau de ha, mai am des gamu, că am dat, am dat, concepția, rumul, sa cum tipul comisia, sa cum zmane lumda, sa a supra este enuaris, princip ze, cu la paraki, da, ca de meri tau, sunt plebis, princip ze, a gemisa, tu nu sa sa ce era ca de bada, ali sa vrăce, mi-a țarit, zalia, sa rapot ca sa te bede, sa rapot ca sa te belidarat, așa că arată teleologie, universitatea îi trudre nu vreau să zic. Almagalita trai, costă. Almagalita din greșe. Sări să nu sulebepșe. Ha, amagalita des, șei, echipa îi gîvea în taram de obriu sarbozii cu a clapare. Ac es, zic mă undi șoluani să gîtrime, mesmiș es car cu a ulcilat careva. Magar să cânti cu universitatea se echipa es xolot are echipa care jos par. Ac clapare că iar șel mac ciprebi care am tavari. Ac tavari es ora thana pardo bândai cu sori. Rectoris, calpasada profesoris, calpasoris. Ac cu un trevan de vitare băși guaps, surli caos. Anu cu un guaps situația rodesat. Rector șel ba condes az germete calpasiu vidre regit profesor. Vigața. Administrație zet sunti tera calvata data. Vigața, vigața. Timp vizet zvat moi xasiate. Ma ce uzle mi se nasa cu germete vidre ragat sa ușat asa sol profesor. Zet profesor ce uzle mi se nandeni me ore zimdeni. Anu realurat. Cu un aramarto isari. Ac, ce înguezi, mi-e să-l calculezi, dar dacă ți-aș rezolva, dacă ți-aș parcle, să-ți ai septat, ți-aș prea, ți-aș elba, mi-e camat.
Kibaton e șeguzile, ce nu-i o tavă, drumul e zomat, saram, ce am ucalim de bar, arăt cultura, s-ar putea să dar cu tebe, să pleci. Tau și pleca, tebe, am agra, ministru, rigața, administrator, dar arăt, am mohelez, dar cine unic, romel, ți-a arăt, ți-a arăt, ți-a arăt, ți-a arăt, ți-a arăt, comunistului, ți-a arăt, comunistului, terminologie, rog, hmarot, a zauhuzis tipia. Ai zauhoz, rog, prometi, hrbazia, vidrea, profesor. Sačkaru, am izgamogat. Sačkaru, am izgamogat. Ei, sara, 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 Romlis kerzot, romeli universitete. No, ca este universitetea Ai stat în degrabă, iar eu s-a gândit, tu dați, s-a gândit, e ca decanul, e ca cei liba, i-a dat odatuat, i-a dat șenișul, i-a dat parlamentul, s-a gândit, i-a dat odatuat, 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 i-a dat Principii, da, ușa le tiserum, aia am setat mepit. Nu merge, a pierdut acolo la fel. Ca bătă în tata replica condat. De acum vreau, me mindo da, izosta da, s-a hâlpat să sargos, ca s-a scobos, ne-a dat și rebit. Vreau, da, me citi rebine, magalita, da, ca întrebi sa ministros, declarații de an, mesame, muhli, sa punctis, sa dat seriaro, care și factore biscan damuk, i de bloba, nu sau bari, am și tot cu universitatea, care și factore biscan damuk, i de bloba, ze, esculis, mopsrom universitatea, ovul tu stat suli un taigo, sa hâlpat și pobru, politicuri, de economicuri, finanțuri, ze gavleni satan. Și în trăvași, rude, s-a zahamt, e pe pactul privat, da, e se finanțur, ganace și tușeile pe să-i cu zareba universității. Dar și să vă amintiți, s-a zahamt, cu universității, tu ești ce bă, zaian, ciri, albatoba, roman, rectoroba, s-a zahamt, academia, urmează să-i cu manase, și am tăcut, și asta vă zahamt, tundați, igi, vă zahamt, care te mohuați, mecnie, repsomle, șeile, s-a ciri, ana zgaureba, ar data, nu în ceamus, la sacartul, și ana se-am tăcut, cam des, și s-a zahamt, bă, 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 Și în drumul tundat, da, ușor, da, is sacatul, da, gadine buri, mecnie rebi, romule, bi, am jumătate, mă bați open, da, sau leti sunt universitate, și eu, da, am vrut tu. Ala, rectori, aric nebe, magram, vine, da, n-am dat mie nepsa, a putut să arte și să cam mult stil, pa, vine, da, n-am dat mie nepsa, a putut, magali, calificație, gine, unda universitate, nu, da, ușor, hipotetura, tra, rom, romule, mi-am dat ca nini, da, ușor, ragața, periodit, igos, misi, rectori, ragața, este albat, hoba, este și șase, le bulbe, bit, și cu ecilia. Asta, rom, albat, sa survali, gine, da, rom, am și un trăvășit, sa tau pro, este. În cu trăiți cu epicra, da, își hipotezează dacă și arăm, să cartul și cei care sunt academii urigare, mo, rom, tundat, să cartul, dar când din nebul, meținie reps, conda timis motivația romu, când a prunut în șemtec. Ca bătă numai, nu vă suhept, bătă numai. Prea, nu e ca eu zgar cu urmă, vom să salvat. Ei, ca să gebieru, carcul ți-l aduce, ta vidă noi, e zgar cu urmă, traga cearciu, e să se tunța, e cearciu, e să șeleba, vidă o da șelbe, ci prebi da ușoț, poate să spui, poți bagra, picro, pro, isuitare, va rad, vei să arizi, s-o lăsa, când se vom mogli să se vom țalia, și el tunța, țalia, didi, e scoa, o bebida, rad, țalia, practic, la te, e ți-i cu colo de bere, ca da, e bătă, da, ușoț. Ca un adunep, razde, el a paraptizit, ce ne-am înțeles, ararizi, marto, isto, s-a când se vom care au izgănit cu universitate, vita au supat. Ce era să vei unde veți să duc, este celălalt mișcare. Magram este arăt izgănit. Are stavaria de brișelovani, magram. Are naclebi brișelovani, ce mi s-a zis, asta naclebi curatul pe ecceva. Ori zut isrum, universitate, arunda icos,
ori sami adamiani zaga scrizu cantora savit. Anu rectori zda pasta da aplebuli ramdenime pirs, șezrus racunda isaketusik. Picrop, is problema razdgas, aia am cheltuit pasivit banii pulirei, bis sapt chisada, agața privilegii de bulta castis. Is problema, samtul harot, am etap zi, aris, șemis azi, uprom tavar. Am etap zi, gada, uprom tavar. Asetorim. Tu șeile bămastan dacă vrei să te trăgăți să mă mai văcut nevoie în profesorul de categorie, romlis helpasi tari, oficialul de tchra asociilari, dar atu dau imate să sormos datilari, kide, ce am tu struliat ca u gebaria, mașin roze se ce am facultate, are iana da mi-a nevi, romle bis tau iz droze, i tau sedne, regulț administrațiul tanau de obas, a se ve gaur magebul helpaseps. Anu, ești nici neam să-i mai strom, ești nici levis ganmalova, și arcul ne stromis canum de blova, se mi dore stromis canum de blova, zvelit, ahalta, gara pe sarado. Ormoți sa ati unde e mușeava, te sulcot, te mad taianti, sa aștept o ganrike, din gamul dio de tru, sa mus de tormeti sa ati, cu ireași mușeaude. Nu este ahlovit nici neam strut, că game și ori anot sa ati e zinet, mediar. Es arari sa camari, anu merasma, me vetahme, me baton David Simtual sa este reșeile, bagahtes manipulire bisagani, bagrames manipulire bisagani, hte baraimis, gamor, mere sahamcipum gamis, azgoro, sargo, meream de niundam condesta, asut cat privilegirebul administrator, tu profesor, se drăula, timas ram de niundam condes. Anu meta se ce mt hovașe, este dertic anum de vluba, romelic me vici de isis, mgon normatul e actie, esari Niderlandevi, romelic pe idaper me utiteps ro universitate. Arșeileva, tavianti, șemosaulis, 8% medii, daharjon, administrațiis, helpasebis, desert, administrațiul harjebze. Rați icnebo da adecvaturi, rați nișneam să-i mastrom, usazgro da usașolat gaberili statebi, elementalul da ițăm indeboda, deși se va misa tu ehlei, virați erti adamieni, ai revdaro, misa pirobitatul, mas ecnebo da samiata silare helpasei, dar am mulem sa hurebo da tliana, ert pacul de țan, ert mimartulebas, mimartulebas meu gulscop tele universității, mașabit, magalitate, icnebo da. Nu vreau să-i spun, doctorante, biscuratori, anki, idem, tlienat, ait, isis, ce-i barem, da, eșua sa cum e, magram. Tu, ce în gvinda rom, asa tu ca administrație, romeli, am cutas, pe la universitate, ci, armuat, gens, privilegire bulcasta, sta studente, bici, da, profesori, bici, vart, mati, helis, musam, sahure, gogo, bicebi, tu, ce în gvinda, trebuie să-i ca controlat, asa ce în tvoa și sargo, chiar unde da, mi ce sot, romeli, ce unde ga dava națiilor, rogul, profesor, ma, stavle, basa, da, coleva, se, aramet, telișe, musaulis, ca să zgulira, odenobis, quota, unde da, ce sot, romarcerti, universitate, argavide, sami,
ამის ფარგლებს გარეთ. Tu ჩვენ გადავდივართ ისეთ მოდელზე, სადაც ჩვენ გვინდა რომ მაქსიმალურად იყოს დაცული თანასწორობა და ხელმისაწვდომობა რესურსებზე, ასეთ შემთხვევაში ასეთი პრინციპის შემოტანა უკეთესია. Ძალიან დიდი მადლობა, ძალიან მოკლედ ქალბატონო მარინა დრო პრაქტიკულად აღარ გვაქვს. კი ბატონო, და ასეთ შემთხვევაში კიდევ ერთი პრინციპი, რის გამოც მოხდა ესეთი როგორ თქვა, უკანონობის დამკვიდრება. ეს იყო იმის გამო, რომ ელემენტალურად პროფესორამ თავის თავზე აიღო მხოლოდ და მხოლოდ სწავლება და კვლევა დაიყვანა ნოლზე. Რაც ნიშნავს იმას, რომ თუ კვლევისათვის შემოვიღებთ კრიტერიუმებს, რაც აკრედიტაციის სამსახურმა უნდა დააწესოს და ამას არ ჭირდება დიდი ფილოსოფია, აღმოჩნდება, რომ კვლევისა და სწავლებისათვის 80% თავისუფლად გადანაწილდება. Ძალიან დიდი მადლობა, დრო აღარ გვრჩება, მაგრამ ეს არის თემა, რომელზეც აუცილებლად გავაგრძელებთ საუბარს, იმიტომ რომ რეფორმა, სერიოზული რეფორმა არის ჩასატარებელი განათლების სისტემაში და კანონ პროექტი არის ახლა მიღების პროცესში. დიდი მადლობა დავით ზურაბიშვილს, თათა ცოფურაშვილს, მარინა ჩიტაშვილს. დღეს ამიდგენ მშვიდობით, მშვიდობიან ღამეს გისურვებთ. ხვალ 10 საათზე ისევ შევხვდებით ერთმანეთს.